ყავს საპატიო სტუმარი, მინისტრის, თავდაცვის მინისტრის მოადგილი ქალბატონი ანა დოლიძე. Მადლობა, რომ უბრძანდით. Მოგესალმებით, ძმელობა, მოგესალმებით. Თქვენ გაქვთ ორი ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე. ეს არის ცოდნის კვირეული და ახალი მარში. Მოდით ცოდნის კვირეულით დავიწყოთ. Da, გუშინ გაიხსნა გორში, მე როგორც ვიცი, ეროვნული თავდაცვის აკადემიაში. Რა ღონისძიება იყო ეს? Ხა, მოგესალმებით, შუა დღემშვიდობისა. Გამარჯობა. Გამარჯობათ. ცოდნის კვირეულს თავდაცვის სამინისტრო პირველად ატარებს და კვირეულის მიზანი არის ხაზი გაუსვათ ცოდნის და განათლების მნიშვნელობას. Თქვენი საუბრეთ ძალიან ბევრ შემოქმედ ადამიანზე და მე ვიტყოდი, რომ ცოდნა შემოქმედ, ხო იოკო ონოზე ისაუბრეთ, მარკ ტვენზე. ცოდნა და შემოქმედება ძალიან ახლოს არის დაკავშირებული ერთმანეთთან, განათლებაც აქ არის, ანუ განათლება რა არის? ეს არ არის მარტო ახალი იდეების შესწავლა, ეს არის დებატი, ეს არის საუბარი და ეს არის ასევე განვითარება. Am ეს ხაზგასმა ჩვენ როგორც ქვეყანას, რომელსაც აქვს ბევრი გამოწვევა, აქვს ძალიან გჭირდება და სწორედ ამიტომ ვაკეთებ ჩვენ ცოდნის კვირეულს. Ეს არის გარკვეულ ღონისძიებათა ერთობლიობა. Მისი წამყვანი არის ეროვნული თავდაცვის აკადემია. Მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ ბევრი არც იცის, რომ ეს არის უმაღლესი სამხედრო საგანმანათლებლო დაწესებულება. Იქიდან გამოდიან ახალგაზრდა ლეიტენანტები, ეს არის ხალხი, ვისი იმედიც ჩვენ გვაქვს იმ გაგებით, რომ ხოთაშორისში შეხება გორის სამხედრო აკადემიასთან, რა ჩავდიოდი ერთ-ერთ საინტერესო პროექტზე ვმუშაობდით და მე დავში განცვიფრებული და გაკვირვებული თუ როგორ იყო აწყობილი იქ სასწავლო პროცესი, საწვრთნელო პროცესი, როგორ სწავლობენ, რა მონდომებით სწავლობდნენ ეს ახალგაზრდები აკადემიაში და მე გამიჩნდა სიმართლე რომ გითხრათ ის განცდა და გულდაწყვეტა იმისა რომ მე აი მომენტში არ ვიყავი 19 და 20 და 22 წლის, იმიტომ რომ უდიდესი სიამოვნებით მივიდოდი ზუსტად ამ აკადემიაში, იმიტომ რომ ბავშვობაში ყოველთვის ხა ბიჭების ალბათ უმეტესობა ოცნებობს სამხედრო კარიერაზე, მით უმეტეს მე შთამომავლობითი ასე თქვა რაღაც გენებში სისხლი მაქვს სამხედროების და ეს ერთ-ერთი ჩემი ოცნება იყო, თუმცა ეს საბჭოთა ჯარის რაღაც რომანტიზმი ან ესეთ თემა არასოდეს მქონია, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც ჯოჯოხეთი, მე მგონი დღესაც არანაკლები თემა არის. ასე რომ უბრალოდ ჩავჭერ ეს კითხვა არ არის, უბრალოდ ჩემი ასე ვთქვათ აღფრთოვანება მინდა გამოვხატო აი პროდუქტის მიმართ, რაც თავდაცვის სამინისტრომ შექმნა და აქედანვე მინდა რომ მოუწოდო ახალგაზრდებს, რომ ვისაც იდეა გაქვთ და ვისაც გაქვთ ეს ოცნება, ეს მართლა თქვენი ოცნებების ასრულება შეიძლება იყოს. დიდი მადლობა. ამაზე კარგს ასიტყო და ადამიანი ნამდვილად. Და თუკაც არა რომ მოგიწოდეს ნამდვილად. თვითონ ახალგაზრდებს ამ ვინც წელს ფიქრობს რომ რა უყოს თავის პროფესიულ ცხოვრებას 17 წლის არის 16-ის. ასევე მშობლებს, ეხა მე თავდაცვის სამინისტროში დიდი ხანი არა ვარ, მაგრამ ერთი ყველგან ვიძახი ამას ხუმრობით რომ ჩვენი ბრენდი სამხედროების ბენდი და თავდაცვის სამინისტროს ბრენდი თუ ესე შეიძლება ვთქვათ, არის რა? დისციპლინა, დროზე მოსვლა, ერთგულება და ყველაფერი ის, რაც პრინციპში მოგვიანებით ადამიანს საქართველოში ყველას გჭირდება, დრო ხოც დიდი პრობლემაა, დროზე ღონისძიებების და საქმეების დაწყება, ეს არის ყველაფერი, რასაც ადამიანი პოულობს თავდაცვის აკადემიაში და თვითონ რესურსები, ხა მე პირველად რო წავედი დასათვალიერებლად, ვის აქვს? მაგალითად უზარმაზარი საწურაო აუზი. ძალიან ცოტა სასწავლებელს, რომელიც ასევე არ დაგვაქვს ეს რომ უფასოა ხალხისთვის, რომელიც იქ მოხდება, აქვს ის რესურსები, რომელიც ჩვენ გვაქვს. და ამიტომ ჩვენ გვინდა რომ ეს გარეთ გამოვიტანოთ. დღეს არის ხუთაშორის განათლების ექსპო, ყველა საგანმანათლებლო დაწესებულება არის და წარმოადგენს საკუთარ თავს. თავდაცვის აკადემიაც ცოდნის კვირეულის ფარგლებში არის გამოსული და წარმოადგენს საკუთარ პროდუქტს და მინდა უთხრა მშობლებს, ბავშვებს, ახალგაზრდებს, რომ იფიქრეთ ამაზე, დაგვირეკეთ, მოდით ტურებზე. იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად ერთ-ერთი ადგილი, სადაც ადამიანი თუ მოხდა და ჩასდა მწყობში, მას აქვს პრინციპში გარანტირებული კარიერა შემდეგი 40-50 წლის განმავლობაში. ხოთეშეს მე გავეცანი პრესრელის და ძალიან მოვნიშნე კიდევაც მნიშვნელოვანი მომენტები. ანუ გუშინ აკადემიაში შეხვედრაზე იყვნენ პანკისის ხეობის ცხოვრები, მოსწავლეები, მათი მშობლები და პედაგოგები. ანუ ესეც ძალიან კარგი ესეთი მესიჯია, ანუ ამ რეგიონიდან
ჩასული ბავშვებისთვის არის ალბათ ერთ-ერთი მოტივაცია ამ აკადემიის დათვალიერება, რომ მათ ჩააბარონ ამ აკადემიაში ისწავლონ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, სხვათა შორის დათო არანაკლებ თუნდაც შენი მოწოდებისა, ხო? Რომ ზუსტად რომ პანკისის ხევი, მით უმეტეს რომ იქ უმუშევრობაც არის, ანუ ხშე შემთხვევაში ახალგაზრდები ფუნქციოთ რჩებიან და შესაბამისად დათვალიერებისას შეიძლება არჩევანიც კი გააკეთონ ამ სამხედრო კარიერაზე, ეს ძალიან კარგია. Თუმცა ჩვენ დაუბრუნოთ მაინც დაუბრუნდეთ ამ ცოდნის კვირეულს, თქვენ ახსენეთ, ქალბატონ, ანუ დღეს არის ექსპო ჯორჯიაში ზუსტად რომ გამოფენა და იქ იქნება წარდგენილი ასევე ძალიან ბევრი სასწავლებელი იქნება სხვათა შორის და მათ შორის თავდაცვის აკადემიაც, სადაც ალბათ და მე მგონი დღეს შეხვედრებიც ჰქონდა, ხო? ქალბატონ თინას იქ. Sadat, albat, ari, ar vici, literatura, stendi, an, rogor, ari, rektori, cikneva, albat. Ki, rektori, atgil, ze, ari, su, me, va, pire, pro, akadan, mi, vidim, es, gagdel, deba, expo, ori, dre, nu, dresa, caris, hvala, caris, da, ari, čueni, sa, informacijo, masala, brošure, bik, klipi, caris, prezentacija, da, da, atgil, obrivi, personali. Pomeli, sati, den, še, liba, mislo, expo, za. Teli, pris, kan, malo, baš, hvala, dini, dan, sagamo, mi, expo, Colas gavastenim scoate șoris. Aba tu mi-ai curățat, ha, bedri. Mașina, da, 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 შვებენ, ანუ აკადემიიდან, ანუ ოფიცრებს გასაგებია სამხედრო საინჟინრო და რაღაცა სხვა კიდე კურსები არსებობს ამ აკადემიაში. Მაგრამ მოდით ახლა 22 თებერვალი განვიხილოთ, ეს კვირეულის ფარგლებში 22 თებერვალს, ეს უკვე დასავლეთში ხო, აქ არის ნახსენები ტყვიბულის საჯარო სკოლა, ანუ მე როგორც მივხვდი, სხვადასხვა ღონისძიებებია დაგეგმილი და ერთ-ერთი ესეთი ღონისძიება, დათო ეს მოგეწონება შენც ასევე, ავღანეთში მსახური ოფიცრებისგან და ჯარისკაცებისგან წერილი, გამოგზავნილი წერილების საჯარო კითხვა იქნება სკოლაში ტყიბულში, აი ესეთი საინტერესო ღონისძიება. კი, ჩვენ მიზან მიმართულად გადავწყვეტეთ, რომ კვირეულის ნაწილი იყოს თბილისში, ნაწილი უნდა იყოს რეგიონში. ხშირად არის საუბარი, მე ვფიქრობ მართალია, რომ რაღაც ჩვენ მთლიანად კონცენტრირებულები ვართ დედაქალაქზე, დედაქალაქი ესეც გასაგებია და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვიცი, რომ ადგილობრივ მედიას არასამთავრობო ორგანიზაციებს ხშირად უხარიათ ძალიან ეს და სწორედ ამიტომ მეორე ნაწილი კვირეულის ორშაბათი, სამშაბათი იქნება დასავლეთში. Აქ ხდება რა, ჩვენ ყავს სახელოვანი ქართველი გენერლები, რომლებმაც ძალიან გამორჩეული ბიოგრაფია აქვთ, ეს არის მაზნიაშვილი და გენერალი კვინიტაძე და ჩვენ ქუთაისში გვაქვს კადეტთა ლიცეუმი. Liceumi არის 14-დან 18 წლამდე ახალგაზრდებისთვის, აკადემია არის უკვე უმაღლესი სასწავლებელი 18-დან 22 წლამდე. ქუთაისში გვაქვს ლიცეუმი, რომელიც ზუსტად არის როგორც აკადემია, ესეთივე მისი პატარა ასლი, ძალიან ორგანიზებული, ყოფში მოყვანილი, არაჩვეულებრივ წალკოტი ქალაქ ქუთაისში, რომელიც არის გენერალ კვინიტაძის სახელობის. Ჩვენ გვინდა თან ახლა ოკუპაციის დღე მოდის 25 თებერვალი მალე და გვინდა რომ ეს ორ შაბათი მიუძღვნოთ გენერალ კვინიტაძის იქნება ეს წერილების კითხვა ტყიბულში, დასავლეთში ვიქნებით, ანუ ავღანეთიდან. ხო, ეს არის ძალიან ემოციური პროექტი, მე ესე არ მეგონა, მაგრამ ჩავერთე ემოციური მომენტი ამ წერილების გაცვლა, დაბრუნა ავღანეთიდან, ჩამოტანა, ბავშვებისთვის დარიგება, აი რაღაც მე მაცხოვრებს, მე ერთი თვე გამყვება ხოლმე ეს ემოცია და შემდეგ აღნიშნავთ უკვე გენერალ კვინიტაძის სახელობის დღე იქნება, იქ არის წარმოდგენილი. გამოფენა მოეწყო. გამოფენა იქნება, წარმოღებული არის მისი მუნდირი. ხცერა მე ამ ხალხს უნდა მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ კვინიტაძე ეს თაობა გენერლების იყო სათავეებთან ჩვენი სახელმწიფოებრიობის შექმნის. Ხო, დღეს ჩვენ შეჩვეულები ვართ 25 წელი არის რაც საქართველოს უკვე ხელახლა მოიპოვა დამოუკიდებლობა და მაზნიაშვილი კვინიტაძე და ამთავრობის გენერლები ისინი იყვნენ თან რუსეთის იმპერიის გენერლები, მაგრამ მერე ამავე დროს უკვე ახალი საქართველოს გენერლები და აქვს ძალიან გამორჩეული ბიოგრაფია და ამას მიეძღვნება ორშაბათი. ესეთი კითხვა მაქვს ანა, ცოტა წარსულში მინდა დავბრუნდე. Ყველა ვიცით იმ პროექტის შესახებ, რომელსაც ერქვა რეზერვი, რომელიც ნუ თავისი ალბათ პლუსებით, მინუსებით, ნუ
ჩავაბაროთ ისტორიას, არ ვისაუბროთ მის წარმატებას, წარუმატებლობაზე. Თუ იგეგმება რაიმე ამდაგვარი პროექტი, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის, აი ესეთი პროექტის ინიცირება, ალბათ წარსულის შეცდომების გათვალისწინებით, იმიტომ რომ ვთვლი, რომ როდესაც ესეთი პატარა ქვეყანა თითოეული მოქალაქე უნდა იყოს გარკვეულწილად რაღაც დონეზე მაინც მზად და ამ შემთხვევაში შეიძლება მოვიშველიოთ ისრაელის ან შვეიცარიის მაგალითები, ხო? აი თუ იგეგმება ესეთი პროექტი, მე ვფიქრობ, რომ მეც შვეიცარიას ჯარი აქვს. შვეიცარია ყველაზე მილიტარიზებული ქვეყანა. ყველაზე მილიტარიზებული ქვეყანა მსოფლიოში. ყოველთვის ნეიტრალიტეტში არის შვეიცარია, რა ხუდა ყველაზე დიდი ჯარის გამოყვანა შეუძლია 24 საათის განმავლობაში. ანუ ვერც ერთი ქვეყანა ვერ ეტრება შვეიცარიას ამ კუთხიდან. მსოფლიოს ომშიც კი არ მონაწილეობდა, იმდენად შვეიცარია ნეიტრალური ქვეყანაა. რა პროექტი, რა პროექტი შეიძლება ეს იყოს, რომ აი დავშთ ახალგაზრდები ჩაერთონ ამაში და არა მარტო ახალგაზრდები. ძალიან კაი კითხვაა და ვიცი რომ მოსახლეობას ეს ადარდებს, აი მართა აი ქუჩაშიც რომ მეძვარ მოდიან და მეკითხა რას უშვებით გაწევას, რას უშვებით რეზერვს. ხა რეზერვზე მოგახსენებთ. ძალიან აქტიურად მუშაობთ მოდელებზე. ანუ აქ ის პროცესი იგულისხმება რომ ერთი ვისწავლოთ წარსულიდან მეორე შექმნათ ის მოდელი, რომელიც ჩვენ გამოგვადგება და მართალი ხართ. ხა რა არის რეზერვი? ერთი არის რომ ყავს პროფესიული არმია და ესეთი გვეყოლება, მაგრამ მეორე არის რომ ეს ვალდებულება, სახელმწიფოს დაცვის ვალდებულება უნდა იყოს გადანაწილებული. არ უნდა იყოს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ადამიანების ჯგუფზე გადაბარებული. გარდა ამისა, რეზერვს ძალიან დიდი სოციალური ფუნქცია აქვს. ამაზე მე შვეიცარიელებთანაც ვიცი, ეხა ვიყავით ინგლისში, ინგლისური მოდელი ვნახეთ და სადაც არის მოხალისეობრივი რეზერვი, პროფესიული რეზერვი, არსებობს აგრეთვე კიდევ პროფესიული ჯარი, მაგრამ არსებობენ, თქვათ, პროფესიონალები, ექიმები, რომლებიც არიან დატრენირებული რეზერვის წევრები. მაგრამ ასეულს მოხალისეობრივი რეზერვი. თქვენ რომ ადამიანი, რომელიც სურვილს გამოთქვამს, მაგრამ იქ სხვათაშორის ანაზღაურებაც არის ინგლისში, ჩვენ ამაზე კონცეფციას რო წერთ, ამაზე გვაქვს დებატი და თავდაცვის სამინისტრო გაზაფხულზე წარმოადგენს საკუთარ შეხედულებას, როგორი უნდა იყოს რეზერვი საქართველოში. დაუბრუნდებით სოციალურ ფუნქციას, ახლა რა არის რეზერვი? როდესაც მიყავს ჯარში, ვთქვათ, აკვირაში ერთხელ შეიძლება იყოს, როგორც ინგლისშია და შემდეგ გასულა 2-3 კვირა ზაფხულში. როდესაც ერთად ბანაკში, ყაზარმაში ხვდება ბანკირი, კონსტრუქტორი, ინჟინერი, ექიმი, ეს არის ნამდვილად საშუალება, რომ შენ ააშენო ერთიანი საზოგადოება. სხვადასხვა კულტურის, ენის, წარმოშობის, რასობრივი კუთვნილების, სხვადასხვა სოციალური ფენის ადამიანები მიყავს და ისინი ერთად ატარებენ დროს, იცნობენ ერთმანეთს. სხვა სიტუაციაში ხა მე თუნდაც იმ რეზერვისთვის, რომელიც არსებობდა, მეურ ხალხს ვიცნობ, ვინც იყო. ნაკლოვანებების მიუხედავად, ყველა ამბობს, ვიცი რა, მე იქ ხალხი გავიცანი, რომელსაც ვერ ასოდეს ჩემი ცხოვრების განმავლობაში ვერ ნახ. კომუნიკაცია. ხო, ეს ფუნქცია აქვს, იმიტომ რომ სწორედ ამით უვითარდება ადამიანს მოქალაქეობრივი შეგრძნება, სხვანაირად ნაკლებად შესაძლებელი. ზარი გვაქვს მაყურებლისგან, მოусმინოთ. გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით, გისმენთ. ნაცალი, ჩემი შვილიშვილი ამთავრის პოლიტექნიკურ უნივერსიტეტს და ის ალბათ ახლა ერთ ორ თვეში გამოცდილი დარჩა და უკვე მოვიდა ჯარიდან გაწევა. ზაფხულში ფიქრობდა მაგისტრატურაში ჩაბარებას და როგორ იქნება მისი საქმე, მაინტერესებს ძალიან. აი ესეც, ესე იგი არის რეალურად სამი თემა, რომელიც არის გადაჯაჭვული. რომელიც უკავშირდება იმას, როგორი სამხედრო სამსახური გვექნება ჩვენ მომავალში. რა არის ეს? ანუ კონტრაქტორული თუ არა? ხო, გაწევა, რეზერვი, ალტერნატიული სამხედრო სამსახური. ეს ყველაფერი დღეს ამის გადამუშავება მიდის ამ თემების. გაწევა დღესდღეობით გრძელდება ჩვეულებრივად. მინდა მოსახლეობას მოახსენო ხშირად ეს იწვევს ხოლმე გაუგებრობას, ინფორმაციის მიუტანლობა, რომ გაწევას ახორციელებს არა მარტო თავდაცვის სამინისტროს მიზნებისთვის, ხორციელდება სასჯელ აღსრულების სამინისტრო და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიზნებისთვის. ანუ უწყება, როდესაც მოსდის ახალგაზრდას, შემდეგ გაწევის პროცესში ვლინდება ის, რომელ უწყებაში მიემაგრება. გაწევა ამ ფორმით ჯერჯერობით გრძელდება, მაგრამ მოგეხსენებათ ტელევიზიაში იყო დებატები ამასთან დაკავშირებით, რაღაცნაირად შეიცვლება, იმიტომ რომ ჩვენი პოზიცია არის, რომ ან უნდა გავაუმჯობესოთ გაწევის სისტემა და როდესაც მიყვავს გაწეული ახალგაზრდა, ის გავხადოთ ნამდვილ სამხედროდ, არ გქონდეს დამოკიდებულება, რომ ხა ეს აქ არის ცოტა ხნით და მე წავა სახლში და გავხადოთ, ჩავდოთ რესურსი, წვრთნებზე გავიყვანოთ, განათლება მივცეთ,
ან უნდა შევცვალოთ ეს გაწვევის სისტემა და უახლესი მოდელიც ასევე უახლეს მომავალში წარდგება. თითქოს თარიღიც გაჟღერდა ხო, ანუ რო 2017-დან აღარ იქნება გაწვევა და იქნება აი ეს, ანუ წელს უკვე როგორც იყო ისე იქნება ხო, ანუ ისე გაწვევა გაზაფხული შემოდგომა, მაგრამ 2017-ში მახსოვს ჩვენ სტუმარი რო ყავდა ზუსტად ამაზე იყო საუბარი. Tunca, acve minda gavajgheros informația, ar maxos, stau i-i trebuie internet, ci rog, i-i gamakot, da, ciarebis, simzlauris, mihedvit, da, ci unconda, nu, aha, ce-i terti bolo, adgilebi, anu gagvistroci, în Azerbaidjan, ma da, somhetmatski, da. Și să vă amisat, ce-o testi satkeni rating-i? Somhetmatski, ba, memgoni, ce-o ta, arastori, nu, mi-i tor, Jersertis somhet, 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 Mai se ține la așa și guhmareva, dar a... Mă zogadat, am rating-ups, ძალიან სკეპტიკურად ვეკიდები ყველა rating-ups, რა, იმიტომ რომ ყოველთვის rating-ი რაღაცა წონას ანიჭებს რაღაც კომპონენტს, მაგალითად, შეიძლება დიდი წონა კონდეს ამ კომპონენტს, ჯარის რაოდენობას, რომელსაც ძალიან რომ მოვინდომოთ, ვერ შევედრებით აზერბაიჯანს. Ანუ თუ იმ კონკრეტულ rating-ში რაოდენობას დიდი წონა აქვს მინიჭებული, გამოდის რომ ყველა ვისაც რაოდენობა მეტი აქვს, მაგრამ ხარისხი ნაკლები, ჩვენ გაგვისტრებს. Და პირველ რიგში ვისურვებდი, რომ მეორე მხრივ rating-ები უყართ ორგანიზაციებს, იმიტომ რომ მათ ანიჭებს მარტივად შეგელია როგორც რაღაც კონკურსი უცებ დაალაგო რომ ეს წინ არის და ეს უკვე. Მე სკეპტიკურად მომეკიდები სანამ არ ნახავთ მე ჩვენ კომენტარებსაც გამოვაქვენებთ ამ რეიტინგს. Თუმცა აქ ვეთანხმები, ეხა ხანს რუსეთმა გამოუყო უზარმაზარი კრედიტი 0%-იანი სწორედ სამხედრო დახმარებისათვის სომხეთს. Ანუ რუსული და სომხური თავდაცვის მიზნები პრინციპში გადაბმულია და შესაბამისად მათ ესედაც ვერ ნუ მოვეკიდებით. Მათ ხელწამოსაკრავი არ არის მათი თავდაცვის და შეერაღების დონე სწორედ აქედან გამომდინარე და აი ამ ეს სანამ არ ჩავხედავთ კონკრეტულად როგორ არის ეს დათვლილი, მე თუმეტეს ახლა თავდაცვის სფეროში ვერავითარ სარეიტინგო ორგანიზაციას შეხება უშუალო ინფორმაციასთან ვერ ექნება, იმიტომ რომ ელემენტარულად ყველა მალას არის ან საიდუმლო არის, ანუ თუნდაც რაოდენობა მონაცემებს. Ამიტომ აპრიორის ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი. თუმცა ქარბატონან მაინც ჩვენ მეორე მნიშვნელოვან სიახლეზე მოდით ვისაუბროთ, ეს არის კონკურსი, რომელიც გამოცხადდა სამხედრო მარზე, ანუ ვახსენეთ კიდევაც, რომ ჯარს აუცილებლად უნდა ქონდეს თავისი ჯარი, თავისი მარში. Მანამდე რაღაცა ჩვენ უცხოური, მე მგონი ამერიკა cum ar fi venit, tocmai în cartul sitcomze, ragați, se vede. Da, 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 Marșul de aici. Am văzut o cuitrată la concursie. Am văzut de aici. Am văzut de aici. Am văzut de aici. Am văzut de Prezidentis administrației este ჩვენი ერთობლივი ინიციატივა არის და ფინანსური პრეზიდენტის არსებობა იქნება. Მოუწოდებ ყველას, ყველა შემოქმედებით ადამიანს, რომ იფიქრონ ამაზე, კონკრეტულად ჩვენი მოტივაცია არის, რომ შევქმნათ ზუსტადაც რომ ქართული სულისკვეთებით კულტურიდან გამომდინარე მარში. Ანუ თუნდაც ის მარშები, რომელიც ჩვენ გვაქვს, ქართველი კომპოზიტორების შეიძლება იყოს დაწერილი, მაგრამ არის საბჭოთა დროს შექმნილი და აი საერთოდ გაუცხოვება მოქვს მე მაგალითად ამ მუსიკას, მაგრამ ყოველმისგან განსხვავებით. ხო. Ამიტომ მე ძალიან მიხარიან ეს ინიციატივა და მინდა რომ ყველას მოუწოდო რომ შემოიტანონ კონკურსზე. Არის წესდება სამი დონის იქნება განსჯა, იქნება პირველი პრიზი, მეორე, მესამე. Მე გარწმუნებთ, რომ ეს ძალიან მოგვეხმარება. Ეხლა შეუძლიათ შეიტანონ ანუ. კი, კონკურსი უკვე გამოცხადდა. Სადურდა ეს ვებსაიტი არის ალბათ. ვებსაიტი თელი ინფორმაცია არის თავდაცვის სამინისტროს ვებსაიტზე და თავდაცვის სამინისტროს Facebook პირწინაკეს გვერდზე და შეგიძლიათ პირწინაკი Facebook-ზე აღარ ვიცი რომელი ჯობია. Ხო, გაიგოთ მთელი პირობები, იმიტომ რომ იქ არის პირობები, როგორი ტიპის ინსტრუმენტებისთვის უნდა დაიწეროს, ეს რა თქმა უნდა ჩვენი ახირება არ არის. Sasulo orkestra unde daucras da mogiçodet kadrebsats khedavt ki mogiçodet rom tu es ikneba namdulat istoriuli rogorc tvat himnis autoroba
დაახლოებით იმ დონეზე არის ეროვნული მარშის ავტორობა და ყველას მოუწოდებ რომ ეს გამოიყენოს ეს გამოწვევა. Მე როგორც ვიცი და როგორც მაქვს ინფორმაცია 30 აპრილს უკვე ჟურის წევრები გააჟღერებენ ანუ ხუთ ფინალში გასულ მარშ თუ ხუთივე იქნება გამარჯვებული თუ შეიძლება იმ ხუთიდან აირჩეს ერთი მთავარი რომელიც შემდეგ შესრულდება. Მე რამდენადაც მახსოვს სამი პრიზი არის დაწესებული მაგრამ ჯობიან რომ დაზუსტებისთვის ხალხმა პირდაპირ წაიკითხოს ის რაც წერია ჩვენ ვებგვერდით. Უკვე წელსვე აღლუმზე გაჟღერდება ეს ახალი მარში, ასე რომ მიიღეთ მონაწილეობა. Ნამდვილად 21 მაისს ყველანი ველოდებით. 21 მაისს მოხდება პრეზენტაცია ამ მარშის და სხვათა შორის კულტურის სამინისტროც არის ჩართული, აი აქ წერია რომ ესეთი მოქმედი სამხედრო საჩვენებელი ორკესტრის ხელმძღვანელი ალბათ ჟურის წევრები არიან ხო კულტურის სამინისტროს წარმომადგენელი ალბათ პრეზიდენტის ადმინისტრაციიდანაც იქნება ანუ საკმაოდ ესეთი და კომპოზიტორთა კავშირის თავმჯდომარე კახა ცაბაძე ასე რომ ძალიან სერიოზული და სოლიდური ჟიურია და მე ვფიქრობ რომ ღირსეულ მარშსაც შევირჩევთ დარწმუნებული ვარ ამაში იმიტომ რომ საქართველოს ძალიან მდიდარი არის ნიჭიერი კომპოზიტორები და ეს ჩვენი სფეროა კულტურა და შემოქმედება ნამდვილად ის სფეროა სადაც საქართველოსი არ ჭირდება ტალანტების სანთრის შუკი ძებნა და ამიტომ მე იმედი მაქვს რომ ძალიან საინტერესო შედეგები გვექნება ანა ძალიან სასიამოვნო რომ შესაძაც რაღაცა კულტურულ სიახლეს ისმენს თავდაცვის სამინისტროდან და რაღაცა არა სამხედროს და მილიტარისტული თემატიკის ხო იმიტომ რომ დღეს მართლა და ორი კულტურული ნიუსი მოვისმინე ჩვენ პირველი ეს არის კულტურის ცოდნის კვირეული და მეორე აის მარშის კონკურსი და რა ვიცი იქნებ საერთოდ დემილიტარიზაცია გვჭირდება საქართველოს არა ეს ხუმრობ არა სხვათასაც ჩვენი თავდაცვის მინისტრი არაერთხელ უთქვამს და მე ვფიქრ რომ ჩვენ ვართ მოწოდებული რომ ვიყოთ მშვიდობის დამცველები რეგიონში შვიდობა არის ჩვენი მიზანი და ლოზუნგი და მე ვფიქრობ რომ მართლაც ისტორიულად ძალიან გამორჩეულ მომენტში ვიმყოფებით რომ თავდაცვის სამინისტრო მინდა შვიდობა მინდა შვიდობა ეზადეობის თუმცა ერთი მაინც ერთი სიახლე მინდა რომ გავაჟღერო და მაინტერესა ეს მართალია რომ ნოე ჟორდანიაშვილიშვილი ჩამოდის რეჯაბ ჟორდანია და იქნება საჯარო ლექციას ჩაატარებს მეგონი ქუთაისში ხო ლიგამუსის ორგანიზები. კი, გარდა ამისა, ვიცი რომ რაღაცა იგეგმება ნაბიჯები კულტურის სამინისტროს მხრივ 26 მაისისთვის ნოე ჟორდანიას მემკვიდრეობის აღსანიშნავად, იმიტომ რომ ეს იყო პირველი რესპუბლიკა, ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი მემკვიდრეობა არის ჩვენთვის და შესაბამისად მისი აქ ხშირი ყოფნაც უკავშირდება ამ თარიღს. მე მგონი ანას უნდა დავემშვიდობოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქმე აქვს თავდაცვის სამინისტროში და სხვათა შორის თქვენი თემიდან ჩვენ ძალიან ესე რაღაც ორგანულად გადავდივართ კლავ ციგნების და ციგნების გარშემო თემაზე ვისაუბრებთ. ჩვენ გიორგი კეკელიძე უკვე გველოდება და სხვათა შორის გიორგი კეკელიძის ახალ ციგზეც ვისაუბრებთ უშუალოდ მასთან. ხოლო თუ რა გველის ჩვენ 24 თებერვალს ამას სულ ცოტა ხანში მოკლე რეკლამის შემდეგ. არ გადართოთ დაგველოდეთ.